მოგესალმებით. დღეს თავნიკოტეიდა გამოგვიცხობს მის საფირმო აჭარულ ბაკლავას. ოღონდ უნდა ვთქვა, რომ მსოფლიოში ესეთი გემრიელი ბაკლავა არსად არ წხვება. ზედმეტი განაჭარბების გარეშე შენს ხელში ვარ გაზრდილი. ზუსტად ვიცი რას ვამბობ. ხო ესეა? ასეა. კი. ვთქვი გამოვიდეს საუკეთესო. ამიტომ გიზიარებთ ზუსტ რეცეპტს, დოზირებულს, ტექნოლოგიით, რომ თქვენც მიიღოთ საუკეთესო შედეგი. რას ვაკეთებთ პირველ რიგში? პირველ რიგში უნდა გავადნოთ კარაქი. ოღონდ, ხო თქვათ. და მარგარინი, 1 ცალი მარგარინი, 500 გრამი კარაქი. კი. მარგარინი გჭირდება იმისათვის, რომ ცომი იყოს ფაფუკი, არ გამოვიდეს წებოვანი და მაღალი გამოვიდეს ჩვენი ბაქლა. თავარია, აუცილებელია მარგარინი და კარაქი. 1 ცალი მარგარინი. კარგი. ეხლა მე ამას ჩავჭრე, რომ მარტივად, ხო, მარტივად გადნის. ამ ქვაბში გავიდნოთ? კი, ამ ქვაბში გავადნოთ. კი, ბატონო. ასე ის ჩაუშვათ მთლიანად. კარგი. გასკურაზე წავიდა ეს. აი ნახეთ, ქაფი რომ მოიდო თავზე, ეს ქაფი ჩავარდაი. და თვითონ კარაქმა მიიღო ოქროსფერი. ნახე რა კარგი ფერი აქვს ანა. ნამდვილად. всё, საკმარისია. ეხლა გამოვთიშავ. კი ბატონო. ავტკიფოთ 3 კვერცხი და 9 ლიტრა წყალი. და ეხლა დავიწყებ ქვილის შერევას. ეხლა ზელა უნდა გავაგრძელო ხელით. ქვილს ვაზერთ თანდათან ისე რომ ცომი ფაფუკი გამოვიდეს. კი არ წუსკობთ. ზუსტად რო ვიცოდე. იმიტომ რომ ახალგაზრდა დიასახლისებმა ხო არ ვიცით ჩვენ მივხვდი რატო. ხო. 9 ლიტრა წყალს რომ ჩაასხამ და 3 კვერცხს და ასეთი ზომის ცომს მიიღებ, ვეღარ თუ ვერ მიხდები რა ბაკლავას ათქობ მაგ. ახლა ჩვენ ეს ცომი დასრულებული არ არის. ძალიან ფაფუკი ცომი გვაქვს, ახლა დავასხამთ კარაქს. კიდე ხო ვიცი? კი. კიდე იმას ვიზამთ, რა ქვია, მოვზევ. ხო. მეტი შენ. თუმცა ქვილს აღარ დავუმატებ. დავუმატებთ ეგ. ეგება კარგი ნახე. ეგება კერა დავუმატებ. კარგი. აი შეხედე როგორ არის კარაქში. კი, ზუბზუბებს. ხოდა რომ შეიზელს ახლა ამას. ცოტას კიდე ქვილს ალბათ მოითხოვს და დავუმატებ. აი ასე ცოტას. რომ კარგად გაზავდეს კარაქში. ანუ ფაქტიურად ოდნავ ეწებება ხელზე, მაგრამ არის ელასტიური, მთლიანად მოსუფთავდა თასი, ქვილის ნასახი არ არის და ეხლა კარგად ამუშავებს ხელით ცომს. კი ბატონო. მეც უნდა შევიხო მე რო იქნება მზად. ასე მარტივად ანთავრდება ამის მოზილ. აი თუ გინდა ცოტა მოზილე, მეტია. ქვილი არ ვიცი ჯერ რომ მოვკიდებ ხელს არ გეწებება ის. არა. არ იწებება. აბა როგორ ხვდები მითხარი? არ ეწებება. გასაგებია. გაწელვადით, საწელვადით. ნახეთ, ხო, თუ აწელვადი და მთავარია ხელზე არ გვეწებებოდეს. არ უნდა დარჩეს თქვილი, ერთი ნამცეციც გაუხსნელი, ისე უნდა იყოს ცომი მოზელი. ამიტომ ბევრ ზელვას ითხოვს აქ. და შრომატევადია. ხო, ამ შემთხვევაში თანამედროვე ტექნოლოგიები გაამარტივებს ამ პროცესს, იმიტომ რომ კომბაინში შეიძლება რომ მოვაზელიოთ ცომი. მოვამრგვალებთ, ამასობაში ხო დაისვენებს ცომი. მე ოდნავ გავაბრტყელებთ, დავალაგებთ, ისევ დავასვენებთ. ყველაფერს უნდა მოვაყაროთ ფქვილი. კი. ხო, სწორია. მე რო დაისვენებს ეს ოდნავ გაბრტყელებული, მე იწყება მთავარი გაწევა. დიახ. ამში 25-ზე მეტი, 25 მინიმუმ უნდა გამოგვივიდეს. რაც მეტი უკეთესი. გვერდებზე რომ გადმოვა
ხო, კი, ხო? ხო. იმ მონაჭერს რომ გაიყვან, იგი ყველაზე კარგი. და ანუ ის კიდევ ზედმეტ, ანუ 25-ზე მეტი ფენა გამოდის. ზედმეტად რომ გამოდის და ყველაზე კარგად ის ამოდის ის. გასაგებია. გაკეთეთ 25 ბურთი 26 და ვიწყებთ ახლა ფენების გაყვანას. ეხლა ვაკეთებთ შაქარ წყალს, ანუ ეგრეთ წოდებულ შერბეტს. ამას ჭირდება 200 გრამიანი ჭიქით 2 ჭიქა შაქარი და ჭიქა ნახევარი ჭიქა და ნახევარი წყალი. გადიდება შაქარი. გადნებოდა. მერე გაჩვენებთ როგორ ფერს მიიღებს. ესე იგი ფერი შეიცვალა, ჩვენ ხომ დავდგით შაქარ წყალი. ახლა უკვე შერბეთია გამზადებული. ანუ პატარა ბუშტუკები გაიგეთა თავზე და სისქეც მოიმატა. და შერბეთი მზად არის. ანუ ვუსვამთ ახლა კარაქს. გავამზადოთ ფენები ჩასაწყობად. რად მომაქვს აგე სათითაო? ასევე ვიტყვი რომ 5 ფენა აქვს თამრიკოდეიდას, აი ესე გამზადებული. რატო 5? იმიტომ რომ არ დაეწეპოს ეს ერთი და დაეწეპ. ხო, აი ეს. და მეორე რომ ყოველ მეხუთე ფენაზე მოვაყარით ნიგოს. ვიწყებ? გაწყინობას. ხო, კუთხეებიდან უნდა იარო, დღეს სქელი ხო რჩება კუთხეებთან. ასე ვადავა, შემოარტყავს. და თან ჩაამაგრებს კუთხეებში. დიახ. თუ რამე გაგვეხა ოდნავ, არ არის პრობლემა, მაგან არ შეგაშინოთ. კარაქს, აი ასე. ფუნჯით არ ვარდა, ფუნჯით შეიძლება, მაგრამ ფუნჯი ასე გემრიელად არ აკეთებს საქმეს. ასე. უფ. ნახე როგორ თუნთულებს. კაი, მეც უნდა ვცადო ახლა. ახლა ასე ამოვდე ხოლმოდან ხელი ნელა. კიდე დავატრიალოთ, ეცადე რომ ჩემსკენ გადმოიტანო. ასე ახლა ვაფენ. როგორც აკეთებენ აჭარელი ქალები. გადავშვი. გადაუშავს დავარდეს, მაი არაა პრობლემა. მერე ასე ავიღებთ და გავასწორებთ, აი. ასე. აი ასტე. ახლა ოდნავ ვასხამ კარაქს, სულ ოდნავ ნახე წერტილებივი. ხო. რომ იგი დაიჭიროს ნიგოზი. კი ბატონო. და ვაყრი ნიგოს. არ უნდა დაგვენანოს ჩემო კარგებო. რაც მეტია ნიგოზი უკეთესია და გემრიელია. აუცილებლად თეთრი, ქათქათა. ხო, კიდევ მეორე ვარიანტია, კეთდება თხილითაც ბაკლავა. გამოდის თეთრი და საუკეთესოდ გემრიელი. ოღონდ თხილიც რომ გაარჩევ, შემდეგ ცხელ ტაფაზე უნდა მოთუშო ის რომ კანგაცლილი თხილი უნდა. კი ბატონო, ან პირდაპირ გათეთრებული თხილი შეიძლება. გათეთრებული ცო, ახლა იყიდება, ადრე არ იყო ბაზარში, ახლა ათეთრ. კი ბატონო. კარგია. აი, არ ვიღებ არაფერს, ისე შენთვის გაკეთებინებს, ისე კარგად რომ როგორ არ უნდა იცოდე, რა უნდა ამის გაკეთებას. აი ეს რა უნდა მაგის კეთება. ეს ახლა ასე გადაღების დროს ჩანს თუ არა, სულ არაა ძნელი. ჩემთვის ეს სალომეს ქორწილი რომ იყო იცი შრომატევადია. თურქის ხუმარი მოვიდა იგი იურასთან რაცხა საქმეს და ჩვენ საწევი ვიყვანით, ახლა დარჩა გაიღვიძა ღამე რომ ვაკეთებ ბაკლავას, წევიდა დაწვა. მერე კიდე გაიღვიძა, კიდე არ დაწექიო, მითხრა. მეუთხარი არა, ამ გადმოსულ კუთხეებს ვაჭრით ასე დედა. კი. და კუთხეებსაც გავწელავთ. კიდე ბურთებს და დავამატებთ ზემოდან და უფრო გვექნება ბაკლავა წამდე. ჩვენი ბაკლავა. კარგი. ასრულდა ჩვენი ბაკლავის ჩაფენა, ახლა ზემოდან უნდა მოусვათ კარაქი. აი ასე. აქ გვაქვს მეგობრებო დაახლოებით თუ არა ზუსტად 36 ფენა ბაკლავის.
და შემდეგი პროცესი უკვე არის მისი ლამაზად დაჭრა. აჰა. მერე ცხობა, შერბეთი უკვე მზად არის და ცხელ ბაკლავას დავასხამთ ცივ შერბეთს. ან თუ ცივია ბაკლავა, ვასხამთ ცხელ შერბეთს. აი ესე საპირისპიროდ. აჰა. კი. ხო, ანუ ხელით აჭრის პროსტორად. ასე მიმართულებას ვაძლევ ხელით, რომ არ ჩავარდეს ჩვენი ბაკლავა და არ დაცემული არ გამოვიდეს. შემდეგ დავით, აი. ისე ხა ეგ უკვე კარაქშია და ჩათვალე ფენოვანი ცომი გამოდის სამკუთხედით. აგებრიელი სოფია. ცხოვაში. კი, კი. აჭარლები ბურმესაც აკეთებენ. ხო. ხო. ცომი ყველანაირად შეიძლება რომ მოიხმარო ადამიანი. ჩვეულებრივი სუფთა ცომი. რა ლამაზია. ეს რა მოიფურჩქნება და ესე გადაიშლება ფენა. ხო. გამოგიყვან კუთხეებს. თითო დავჭრი და ჩვენი ბაკლავა გამოცხვა, ეხლა უნდა დავასხათ შერბეთი. ხო, რა ხმებია? აშიშყინდა. ხო და დავაგემოვნო. აი. ხმაზე ეყობა როგორ ხრაშუნებს და ფენები როგორ არის. იქნება ხრაშო. გემრიელესია.